სამი ბიტი მადლობა მოსვლისთვის ბაია. ძალიან დიდი მადლობა რომ მოიწალე, ვიცით როგორი დაკავებული ხარ და რაგან რიგითაც გიწევს ასე ვთქვათ ცხოვრება და მოღვაწეობა. ძალიან საინტერესო ისტორია გაქვს. პირველ რიგში ჩვენ მეგობრებს ვეტყვით ჩვენს ბექგრაუნდზე. ბაია არის ბაიას ღვინოს დამფუძნებელი, მთავარი მეღვინე და ასე ვთქვათ სულის ჩამდგმელი ღვინის ასე ვთქვათ კომპანიის, რომელიც დაიწყო ნულიდან და დღეს გადის 8 ქვეყანაში. საქართველოში იყიდება როგორც 8000 მოსალაში, ისე სხვა ქსელებში და ითვლება ზოგადად ქვევრის ღვინოში დღეს ძალიან ბევრი უცხოელისთვის, ტურისტისთვის ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო როგორც ღვინოთ, ისე ისტორიად. კი ბატონო, მე ჩვენი ფორმატი გაგიხსნათ, ანუ სულ ინტროდაქშენს შესავალს ვაკეთებთ ადამიანზე და მე ვამბობთ რა არის ჩვენი მიზანი რა და იმის გარდა რომ ძალიან ბევრი საინტერესო საუბარი გვექნება, გვინდა რომ რაღაცა ბოლოს დასკვნით დავამთავროთ საუბარი რა და მიზანი არის ის რომ შენთან გვინდა ვისაუბროთ თუ აი დღეს რა არის საქართველოს ღვინის რეალობა, როგორ შეიძლება რომ ახალგაზრდები აი შენ როგორ ჩაერთე დღეს ჩაერთონ ამ პროცესში და აი ეს რაც დამტკიცებულია 8000 წლის ისტორია დღეს გამოვიყენოთ ჩვენ და სასიკეთოთ და რაღაც ჩვენი პოზიცია დავიჭიროთ სოფლიო ღვინის ბაზარზე. რა ცოტა გზელი გამომივიდა, მაგრამ ამის გარშემო ვიტრიალოთ რომ რა აი რა არის ჩვენი ის რა ქვია ადგილი მსოფლიოს ღვინოში და როგორ შეგვიძლია ახალგაზრდებს რომ აქ რა როლი შევიტანოთ დღეს ქართულ ახალგაზრდებს. ერთი უბრალოდ დავამატებ ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია შენი ჩვენ პოდკასტში გამოჩენა, იმიტომ რომ ბევრი ახალგაზრდისთვის ზოგადად ეს თემაც ხო ქართველებისთვის ძალიან ახლოა თვითონ ღვინის თემა და შენ მგონია რომ ხარ ინსპირაცია ძალიან ბევრი ახალგაზრდისთვის და ამ პოდკასტით შეგვიძლია რაღაცა კიდე უფრო ეს მესიჯი, უფრო ნათელი მესიჯი მივცეთ ჩვენ მეგობრებს, ვისაც უნდათ ამ ინდუსტრიაში რაღაცა გააკეთონ და სიტყვაზე თავისი წვლილი შეიტანონ. პირველ რიგში მეც მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ბევრი მსმენი ამ წამოწყობის შესახებ და წარმატება მინდა გისურვოთ. რაც შეხება ღვინოს და ახალგაზრდებს და ზოგადად ჩვენი ქვეყნის ძალიან კარგ ცვლილებებს, რაც ჩვენ ქვეყანაში ხდება, ძალიან სასიამოვნოა ის, რომ დღეს აი ყველა კუთხეში ყავს მეც და ჩემს ოჯახის წევრებსაც მეგობრები, რომლებიც აი ესე რაღაც ზოგი დოქტორის დიპლომით, ზოგი ბაკალავრის და ასე შემდეგ დაბრუნდა ამ თავის ბებიის და ბაბუის საცხოვრებელში, რაღაც მენახი გააშენა, იქ ძალიან მაგარი საქმიანობა დაიწყო, უამრავ სტუმარს იღებს და ღვინოს საქართველოში კი არა მთელ მსოფლიოში ყიდის და ეს ისეთი თემა, რომ როცა ხვდები რომ შენ მარტო არ ხარ და იქ რაჭაში, იქ ლეჩხუმში, იქ კახეთში ხო არის და არის რა თქონდა ეგ სისტემა, მაგრამ ესეთი ვთქვათ ძველი რეგიონები, ასევე გურია, აჭარა, სამეგრელო, რა ვიცი, სადაც ხედავ რომ ძალიან დიდი პოტენციალია და არა მხოლოდ შენ, არამედ იქ მცხოვრები ადამიანებიც ხედავენ ამას და აგრძელებენ, არის ძალიან კარგი სტიმული და ეხა ამ ბოლო დროს ამერიკაში გაიმართა საქართველოსთვის და ქართული ღვინისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ღვინის ფორუმი, რომელსაც ამერიკა საქართველოს ბიზნეს საბჭო უწყობდა ხელს და ბატონი მამუკა წერეთელი, რომელიც ამიტომ უკვე მეორე წელი ახორციელებს, ძალიან ბევრი ახალგაზრდა თავისი ღვინით იყო წარმოდგენილი, მათ შორის ჩვენც და იქ შევხვდით ისეთ ადამიანებს, რომლებიც რეალურად ამერიკაში გადამწყვეტ სიტყვას ამბობენ სასმელის და სარესტორნო ქსელის მიმართულებით, ასევე აქვთ ძალიან ბევრი მაღაზია, არიან ღვინის მწერლები ძალიან სერიოზულად ცნობილ გამოცემებში და ეს ნიშნავს, რომ ჩვენს ქვეყანაში კიდევ უფრო ბევრი ასე ვთქვათ სტიმული იქნება იმის, რომ კარგი ღვინოა წარმოოთ და გვექნება ძალიან საინტერესო ბაზრები ისეთი როგორც არის ამერიკა. კი, ძალიან მაგარია და სხვა ჩვენს მამუკა არის, მე მგონია რომ მამუკას ძალიან დიდი კონტრიბუცია აქვს, თუნდაც თქვენი მაგალითი როა ვიღოთ და მანამდეც არ ვიცი
ადრეულ აი 2000 წლებში როცა იწყებდნენ ქართული კომპანიები ძალიან ბევრს დაეხმარა მამუკა როგორც ვთქვი აი ელემენტარული რომ უბრალოდ საკონტაქტო პირი ყოფილიყო ამერიკაში და რაღაცა დისტრიბუტორები ეპონა რომ როგორღაც გასულიყვნენ თან იქ შეზღუდვებია როგორც ვთქვი ყველა შტატში უნდა ყავდეს წარმომადგენელი და ესე ერთი სადისტრიბუციო კომპანია ყველა მთელ ქვეყანაში ვერ შეიტანს ანუ ყველა შტატს ყავს თავში წარმომადგენელი ეგრეა ხო არის მარტივი სისტემა, მაგრამ აი ეს ქართველები დანჯგვიანები და ასეთ მოხერხებულები და ბატონებმა უკვე განსაკუთრებით და უკვე არა მხოლოდ ვაშინგტონში, არამედ კალიფორნიაში, ნიუ-იორკში და ძალიან ბევრ ასეთ ადგილში იყიდება უკვე ქართული ღვინო სწორედ ძალიან მათი გავლით. ძალიან მაგარი, ერთი საინტერესო თემა არის, აი თქვენთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ქვევრის ღვინო გაქვთ, ხო, რეალურად. ეგ არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ამერიკას აქვს ძალიან ბევრი შეზღუდვები FDA-ი ქვია როგორც ვთქვი ნებისმიერი პროდუქტის ნაწარმოების პროდუქტის შეტანაზე. როგორ ანუ ეგ ბარიერები როგორ გადავახეთ? ანუ ორგანული ღვინო გაქვთ ხო სავარაუდოდ და მაგითო. აი ეგ იქნება მეც დავამატო ეგ ნაწილი ცოტა ჩვენ ვიცით რა ამერიკა კარგად და ეს FDA-ის გადავახო ძალიან რთული ამბავია. რთული ამბავია, მაგრამ თან ეს განსხვავებაც რა არის ეს ორგანული ბიო აი ცოტა მე მაგაში ძალიან აცდენილი ვარ რა ანუ მეც დიდად არ ვიცი ხო მაგით და ძალიან საინტერესო იქნება აი თქვენი ისტორია რომ მოყვე როგორ გაიარეთ ეგ სიმართლე გითხრა აი ყველაფერი მით დაიწყო რომ ჩემი და ამერიკის საელჩოს ერთ-ერთი პროგრამით იყო ამერიკაში სადაც ბატონო ამოკოს შეხვდა და ჩვენ ყოველთვის როცა მოგზაურობთ ხოლმე ჩვენი ღვინო გვაქვს თან აუცილებლად არა მხოლოდ მინიმალური ზღვარი ბოთლების არამედ მაქსიმალური რაც შეგვიძლია ხოლმე წავიღოთ რამდენი ჯიში გაქვთ ისე ბოდიში ცოტა ეხა გაქვს 5 ჯიში თუმცა მომავალი წლიდან ძალიან ბევრი ახალი გეგმა მოგაქვს რომ გავამრავლოთ ფერონოთ ეს ყველაფერი. აა იმერეთში არის ისე მაგის რესურსი, ანუ რამდენი სხვადასხვა ჯიში შეიძლება რომ იყოს. აი ხა მაგაზე ვაპარაკობდით მე და გეგას რომ მოხვიდოდი და მე ვიცოდი მარტო სამი, ციცკაცოლი კაური და კრახუნა ხო, მაგ სამის გარდა არ ვიცი. და მე მიმეჩნია რომ კახეთის მერე იმერეთი ნუ ანუ მეორე ღვინის თუ შეიძლება ეს დანომრა მოდი არ ვთქვათ, მაგრამ ერთ-ერთი უძველესი ქართული რეგიონი არის ღვინის კულტურის კუთხით, ხო ესე არის რა. კი ბატონო, გეთანხმებით და ზოგადად ძალიან საინტერესოა ის, რომ მიხედავთ იმისა, რომ მოცულობით ძალიან ცერია თუნდაც საშუალო იმერული ოჯახი, მეურნე ოჯახი, კახური ოჯახისგან ეს ან მხოლოდ რაოდენობაზე საუბრობს და არა თქვა მრავალფეროვნებაზე, იმიტომ რომ საქართველოს იმით არის ცნობილი, რომ პატარა ქვეყანა და უამრავი ტერუარი აქვს, სადაც არა მხოლოდ არ არის ერთი კაბერნე სოვინიონი ან მერლო ან ერთი გამეფებული ჯიში არის, ერთა კახეთში რკაც თელი აქ ცოლკოური იქ კიტეის ან ძალიან მრავალფეროვანი ქვეყანა გვაქვს და რაჭაში როგორც ხვანჭკარა და ასე. კი ბატონო, ბოლოს გერმანიაში ვიყავით ერთ-ერთი ვიზიტით, სადაც თქვეს, რომ აი ადგილობრივი გერმანული ჯიშები უკვე ნელ-ნელა ნაცვლდება აი ამ თქვათ პინო ნუარით და საერთაშორისო ჯიშებით, რაც ჩვენ ქვეყანას არ ემუქრება, იმიტომ რომ ჩვენი ჯიშები ძალიან კარგად არის მორგებული ჩვენ რეგიონებზე და ალბათ საუკეთესო ცოლიკოვი რა თქმა უნდა იმერეთიდან არის, საუკეთესო რგაწდელი კახეთიდან და მასე შემდეგ საუკეთესო ჩხავერი გურიიდან და ასე შემდეგ. ეს ძალიან კარგი პლუსია ჩვენთვის იმასთან ერთად, რომ ძალიან ბევრი მწარმოებელი უკვე არის ორგანული მწარმოებელი და ნატურალურ ღვინოს აკეთებს. ისე მსოფლიოს აი მოთხოვნა რაზე არის? უფრო ორგანულ ღვინოზე არის თუ? ან რაც რასაც უყურებთ ეხა ამ პერსპექტივიდან არის ორი კატეგორია, ერთი რომელსაც ურჩევნია დაბალფასიანი ღვინოდალიოს და ასე ვთქვათ შეიძლება იყიდოს და შემოსავალი შესაბამისად აქვს და მეორე კატეგორია არის ის ხალხი რომელიც განსხვავებულს ეძებს რაღაცა საინტერესო და განსახსენებს და ფულსაც გადაიხდის ამაში. კი ბატონო, საკმაოდ ძირთან ხევსაც იხდიან ამაში და რომ ნახოთ ხო, აი ეს ინდუსტრიული და რაღაც კონვენციურ სასაც ეძახიან და ნატურალური ღვინოების ფასები ხშირად ორმაგი ფასი აქვს ხოლმე ყოველთვის, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში ესეთი რაც გვინდა ხოლმე ესეთი პრაქტიკა არის, რომ ორმაგი ფასი აქვს ამ მცირე არაკონვენციურ წარმოებებს, ისეთ როგორიც ჩვენი. ძალიან მაგარი. და ის იმ თემას რო დაუბრუნდეთ, ანუ ეს FDA-ის როგორ გაიარეთ, რა პროცესი იყო, მოგიწიათ თუ არა ცვლილება თქვენ რაღაცა იმაში რეცეპტურაში და ასე შემდეგ. კი ბატონო, ზოგადად ეს ამერიკა ერთ-ერთი ყველაზე რთული ბაზარია, როგორც უკვე თქვით ამ კუთხით, მაგრამ ძალიან გაგვიმარტივდა საქმე, იმიტომ რომ
იქ ნიმუშებმა და ღვინო მიქონია რა თქონდა დიდი გავლენა თორე რაც არ უნდა ასე ვთქვათ ისტორია იყოს იმის უკან რაღაცა ის იყოს ეს არაფერს არ ცulis ხო ალბათ ბევრი ეტაპია რომ გაიაროს და თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში ის კავშირია რაც ჩვენ გვქონდა ამ კომპანიასთან და მათი ძალის ხმა და მათი ფინანსური და არა მხოლოდ ფინანსური რესურსი იყო რომ ეს ყველაფერი გაგვეარა და შევსულიყავით ამერიკის ბაზარზე და ჩვენი მხრიდან რაც ყველა გავაკეთეთ იყო ის რომ გავაკეთეთ ადგილობრივი საბუთები საბაჟოს ყველა მონაცემი ღვინო შეფუთეთ მივიტანეთ საზღვარზე და შემდეგ უკვე ბატონმა მამკამ და კომპანიამ ისრუნა ამ ღვინის წაღებაზე და ეს ჩვენთვის ძალიან წარმოუდგენელი მომენტი იყო იმიტომ რომ ამერიკა არ არის ხაზი თემა რო აი წარმოებას დავიწყებ და ამერიკაში გავიდან ესე ვერ ამბობ ის კი ძალიან განსაკუთრებული ამბავია თან იქ თუ გაამართლა მე რა უკვე ანუ ამერიკა ერთ-ერთი გავარდა სახელი ანუ იმდენად მოხმარებლების რაოდენობა ანუ იმ მოხმარებაც იმდენი არის თვითონ ღვინის რომ ერთი თუ ასე ვთქვათ გავარდა სახელი ალბათ და მარტო ეს კონკრეტულად ერთ და ორ წარმოებელზე არა ეს არის იმ ქვეყანაზე რა ანუ ერთი პერიოდი მახსოვს ჩვენ რომ ვიყავთ ჩილეურ ღვინოზე ეს იყო და წამოვიდა ეს ისე საქართველოსაც რაღაც ეს ის თითქოს ჩდება რა მარტო ტალღა ტალღა არის ხო ეხა განსაკუთრებით ქვეყნის ღვინოზე და კიდე მე რა თემას გამიგია საკმაოდ ხშირი აქტუალური თემა არის რომ აი რუსეთის ბაზარი ხო რა თქმა უნდა ძალიან დიდი და საინტერესო ბაზარია თუმცა მინუსი აქვს ის რომ მაღალ ფასიან ღვინოს არ უყურებენ ისე ანუ ქართულ ღვინოს არ უყურებენ როგორც მაღალ ფასიან ღვინოს არა და აი ამერიკა ჩინეთი და ეს ახალი ბაზრები ხო იაპონია თუნდაც მაგით არის უფრო საინტერესო რომ ერთი რომ წარმოებლისთვის უფრო მომგებიანია და თან შეუძლია რომ პოზიციონირება გააკეთოს ქართული ღვინის ზოგადად ბრენდის ბევრად მაღალ დონეზე რაც რა თქმა უნდა ქვეყნისთვისაც ბევრად იმის არის სრულად გეთქვი ანუ ეგ თან რომ მოვაყოლოთ ამ საკითხზე კითხვა რა მე სულ მაქვს ეგ კითხვა იმიტომ რომ ძალიან პატარა ქვეყანა ვართ და მე რაღაც ცოტა ის მათემატიკურად უყურებ რა ანუ რა ამდენი კვადრატული მეტრი გვაქვს ეს რა ქვია მიწა და მასიურ წარმოებაში ალბათ ვერავის ვერ შევეჯიბრებით ხო ამიტომ რაღაცა ჩვენი ნიშა უნდა კონდეს ქვეყანას რა ხა არ მინდა რომ პოლიტიკური კითხვა და ისო ანუ პოლიტიკურ ჭრილში გამოვიდეს მაგრამ შენი აზრი რა არის ცალკე ბაიას ღვინოს ხო ვერ ექნება შეიძლება რაღაც შენ ჭრილში კონდეს სტრატეგია მაგრამ სახელმწიფოს რა უნდა კონდეს სახელმწიფოს კი სახელმწიფო ქვეყნის ქართულ ღვინოს რა სტრატეგია უნდა კონდეს, რა საით უნდა მიდიოდეს რა, ეგა ჩემთვის ძალიან საინტერესო რა. პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ თუ ვუკვირდებით ეხა ძალიან ბევრი უცხოელი სტუმარი ჩამოდის ჩვენთან და იმ განწყობით ჩამოდის, რომ აი ეხლა უნდა დახარჯოს ფული, ხო, რა განსასყრული რაოდენობა თანხა და შეიძლება ეს თავის ქვეყანაში რომ წავიდეს, იმდენი თანხა აღარც დახარჯოს ქართულ ღვინოში. განსაკუთრებით მაშინ როცა ფასები მართლა ძალიან განსხვავდება ქართულის და თუნდაც ჩილეური ღვინის, ხო? ამიტომ პირველ რიგში ალბათ სტრატეგია უნდა იყოს ის რომ მაღალი ხარისხის ღვინო გქონდეს ჩვენ ქვეყანაში და აი ეს თუნდაც ის პრობლემები რაც არის ჰიბრიდების თუნდაც კადასტრის ენახების აღრიცხვის და ახალი ენახების გაშენების ხო ეს ხელშეწყობა უნდა იყოს რომ რაც შეიძლება მეტი და კარგი ღვინო იყოს საქართველოსშივე და აი ამ ჩამოსულმა სტუმარმა უფრო და უფრო მეტი ღვინო მიირთვას და არი ფიქროს რომ აი რაღაცა რო წავალ მე ვიყიდიო. რაც შეხება უკვე აი საექსპორტო გეგმას ხო ძალიან კარგად მიყვებით ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ძალიან ეს სტრატეგიულ ქვეყნებში როგორც ჩამოთვალეთ უკვე ხო იაპონიაში, ამერიკაში, ბრიტანეთში და ასე შემდეგ საქართველოს ყავს ღვინის სააგენტოს თავისი კონტრაქტორი კომპანიები, რომლებიც აწყობენ აი ესეთ გრანდიოზულ ასე ვთქვათ ივენტებს, როგორც იყო იაპონიაში ქართული ღვინის და რომელიც დაახლოებით 3 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა და ექსპოები ხო ქართული ღვინის და ასე ვთქვათ კონფერენციები და ასე შემდეგ და ძალიან ბევრი იაპონელმა გაიგო უკვე საქართველოს შესახებ ამით, ხო? ეს არის რაღაცა ისტორიაში ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი ჩვენთვის, რომ ეს იაპონელებმა ჩვენ შესახებ უფრო მეტი იციან. ძალიან კარგია ის, რომ ისეთ გამოფენებს როგორც არის raw wine-ები, ბუნებრივი ღვინის გამოფენა. რომელიც წელს ახლა ნიუ-იორკში, ლოს-ანჯელესში და მაიამიში იმართებოდა და ასევე ბერლინში იმართება წლის ბოლოს. Raw wines, ბოდიში, raw wines ორგანული უნდა იყოს აუცილებლად, ეგ არის ხო მიზანი. და ამაშიც ეხმარება სააგენტო მცირე წარმოებლებს, რომ უფინანსებს
გარკვეულად სტენს, თქო და არა მგზავრობას და არა ცხოვრებას, მაგრამ სტენს და ანუ სტიმულს გაძლევს როგორცა მონაწილეობა მიიღოთ ხოლმე სხვა შემთხვევაში ისეთი ძვირია, ისეთი ძვირია. ხო, ნიუ-იორკში და მაიამიში რა წახვიდე და ექსპოზე რამდენიმე დღიანი საკმაოდ ძვირი ხარჯები. კი, კი, აი სტენდის ფული რო გადაიხადო, თალეთ გაიყიდები და თელი ერთი წლის მოსავალს მაგაში დატოვებ, მაგრამ და ანუ სოფლის მეურნეობის სამინისტრო აფინანსებს ეს გავს ხარჯებს. ღვინის საკეტო, ხო, ღვინის არომლის საკეტო მგონი და დაგომებული ქუეში, ხო, სოფლის მეურნეობის ქუეში. კი. მაგრამ აი ძალიან კარგი იქნება თუ მომავალში აა თუნდაც ვენახების გაშენებას მიექცევა ძალიან დიდი ყურადღება, იმიტომ რომ ტექნოლოგიას თვითონ თუ აა ვიტყვირო გაშენებას, იმიტომ რომ ეხა თუნდაც ჩვენ რეგიონში, იგივე გურიაში, იგივე სამეგრელოში ხო, თქვა უფრო მეტი სხვა კულტურა ჭარბობს ვიდრე ხშირ შემთხვევაში ვიდრე უნდა იყოს ვენა, ხო, რაღაცა ძალიან ბევრი დაუმუშავებელი საყანერფერთობებია, საძოვრება და რიცეული, რაც შეგვიძლია რეალურად ძალიან კარგ საქმეს ვაქციოთ ხო მერე და ეს სერიოზული პრობლემაა თან როცა ანუ ასე ვთქვათ, იჯარით აღება არ გინდა ხოლმე მე ვენახეს ამ მიწის, იმიტომ რომ 100 წელი ფიქრობ, რომ ეს ვენახი შენი უნდა იყოს და ხო, ანუ ვენახს რო აშენებ, ცოტა უფრო გზავადიან ინვესტიცია და ჯერ ესერთი რამდენი წელი ჭირდება, რომ პირველი მოსავალი სადღაც 4 წელი 4 წელი, ხო, ზან და ალბათ ჯიშსაც გააჩნია, ხო? კი, აი 4-ანური საფერე 8 წლის მერე იწეს, რომ ცოტა პირველი 1-2 ტონის მოსმას, ამიტომ 4-ანური საფერე იმერული. ხო, მე არც გამიგი, არა, არ ვიცი. ჩაიძებს. ხო, ჩაიძებს. ჩაიძებს მარანი, ეგეც გამიგია, კი. აა, რა მაინტერესებს, თვითონ აი ორგანული, მართლა არ ვიცი, ორგანული ღვინო რას ნიშნავს? აა, რამდენიმე ანუ კლასიფიკაცია არის კიდე, ნატურალური ღვინო, ორგანული ღვინო, არის ბიოღვინო და ბიოდინამიური. აა, ეს ყველა არაკონვენციური მეთოდით მოყვანილი ყურძენი და დაყენებული ღვინოა, იმიტომ რომ აა შენ რო ასე ვთქვათ ვენახში არ გამოიყენო ეს ჰერბიციდები და ძიმე მეტალები რაც დაუშვებელია და მე ღვინოში გაკეთო ესეთი ჩარევები როგორც არის რაღაცა გაწება აა ასე ვთქვათ საფუარის დამატება რასაც დღეს დიდი საწარმოები აკეთებენ თუ აა ზოგი წილი აკეთებს ზოგი არა ნუ ესე ხა აა ესე ორგანიზოდ კეთებ თუმცა აა ანუ ყველა გულისხმობს იმას, რომ აი ვენახიც და მარანიც უნდა იყოს ამ წესზე აგებული, იქნება ეს ბიოდინამიური, ორგანული, ბიო თუ ასე შემდეგ და მთელი ციკლი უნდა იყოს დაწყებული. კი ბატონო. ანუ ვენახის მოვლიდან დავთავებული ბოთლებში რას იყენებ და ბოთლი და ასე შემდეგ. კი ბატონო და აი ეს ორგანული ისეთ ღვინოს ეწარმოება, რომ ეწოდება, რომელსაც აქვს ეს სერტიფიკატი და ბოთლზე რაღაც მწვანე ფოთოლი, რომ სერტიფიცირებულია და დანარჩენ შემთხვევაში აი ნატურალური უფრო ფილოსოფია, ბიოდინამიურსაც აყავს თავის იმას სერტიფიცირებელი და ისიც გარკვეულად ღვინის ფილოსოფია და ხო, აი ეს ორგანული და ნატურალური ერთად ხარჯება. თუმცა ამაზე კიდე იაგო ბიტარიშვილია ჩვენი და კარგი მეგონი იაგოს მოიდან იმანიცის ყველაფერი უფრო იაგოსაც მოვიპატიჟებ და უცილო. მე მაგ როგორი კითხვა იცი, რა მაინტერესებს, აი რავი ახალგაზრდებმაც რო იცოდნენ, ანუ სტანდარტულ ასე ვთქვათ პროფესიებს რო მოშორდეს ხალხი და უკვე აი მოთხოვნიდან გამომდინარე რა, ეხა თქვი რომ რაც დავიჭირე იყო, რომ ესე იგი კიდე ბევრი მიწა არის, რომელიც პოტენციურად შეიძლება ვენახებად გადაი, ანუ ვენახები გაშენდეს იქ. აი რა ისინი გვაკლია საქართველოში პროფესიები, არ მინდა ვთქვა, ანუ სკილები, ეს ანუ გეოლოგია არის ეს თუ ანუ ამ შეწამლის ექსპერტი, ანუ ხო შეიძლება რომ ვიღაცა მოცვა დადგეს, რაღაც კურსები გაიაროს და მაგარი, რა ვიცი, ვენახის შემწავლე, აგრონომის შემწავლე, ანუ შეიძლება ვიღაცის ეს ძალიან საინტერესო იყოს, იმიტომ რომ მოთხოვნა რა არის, აი რას ატყობ, რომ რა პრობლემები არის დღეს, აი შენც რა პრობლემები გექნება თუნდაც შენი ღვინის და ყურძნის მოყვანის და ღვინის დაყენების პერიოდში. სიმასა გითხრათ, ეხა ჩვენ ეგ პრობლემები უკვე აღარ გვაქვს, იმიტომ რომ ჩემი და არის აგრონომიის მაგისტრი. და რაღაც ძალიან კარგად იცის ეს ყველაფერი, რაც ორგანულ წარმოებას სჭირდება და ეს თავიდანვე იყო გათვლა ეგეთი თუ მე მოგიწია? ეს მე მოგიწია, იმიტომ რომ ჩემი და შვედეთში მუშაობდა და სწავლობდა და ძალიან ესეთი აგროსფეროში თუ არა, სულეთ სფეროში, სოციალური მეცნიერების სფეროში და მე რაღაცა ამ პრობლემას ამ პრობლემას წავწდით და აი სულეთ შეიცვალა ხო ჩვენი ცხოვრება, რაღაცა მუშაობდით, იქ სწავლობდით ასე შემდეგ და მე მივხვდით რომ ერთ დღეს აი
ყველაზე მაგარი საქმე მაგათ ოფჩაში იყო და იქეთენ კონცერტ ჩამოვიდა და აგრონომიის მაგისტრატურას მაგისტრატურა გაიარა. ჩემი ძმა პირებდა რომ ისტორიკოსი გამხდარიყო და ეხა მესამე კურსზე სწავლობს ენოლოგიაზე და რაღაცა როგორ გაგვიმართა ვერ წარმოიდგენთ კუთხეს განსაკუთრებით. ენოლოგია რა არის ზუსტად რო აუხსნათ მაინც იმით. ენოლოგია არის სწორედ აი ღვინის მეცნიერება მეცნიერება და ენოლოგია არის იგივე მეღვინის ტერმინოლოგია სამეცნიერო ენაზე. ისწავლება საქართველოში და ძალიან კარგად, ბევრ ადგილზე, ბევრ უნივერსიტეტში, სამ თ ოთხ უნივერსიტეტში უკვე. და როცა ესეთი მომენტია, რომ ესენი არიან ის ადამიანები, რომელთა მხარზეც არის უკვე ჩვენი წარმოება, ხო, აი გვანცა გიორგი და მეც. იმიტომ რომ აი მათ გარეშე ალბათ ეხა ეს მოყვარულის დონეზე სოსხანერია მეღვინეობა და მოყვარული რა თქმა უნდა მთელ სულს და გულსდებს ამ ყველაფერში, მაგრამ ცოტა იქეთაც რო იცი რო აი თქვათ რა დროს რა გჭირდება იმ ფოთლის ანალიზს აკეთებ, დოზებს სწორად იცავ და ასე თქვათ მარტო ღმერთი სიმეძე არ ხარ, აი ძალიან კარგი. რისი პრობლემაც არის დღეს ქუჩონ ქვეყანაში ხარ? მაგრამ როგორ არის ეს აი სწავლაზე პრაქტიკაზე ძალიან ბევრი რამე კიდე დამოკიდებული და რაღაცა ბაბუ არის ასე მე ენოლოგი კიდე პროფესიით და მაგაში კიდე ძალიან მაგრად გაგვიმართხო და ესე ცოტა მაფიოზები ვარ ესე ძალიან მაგარი ისტორია მართლა და მით უმეტეს მე არ ვიცოდი, მე ვიცოდი მარტო ბაია და მთელი ოჯახი დაძმა თუ ყოფილა ნამდვილად არ ვიცოდი. ძალიან სასიამოვნოა და საინტერესოა მართლა. მე მაქვს ერთი კითხვა, ზოგადად ინსპირაცია რა იყო, ანუ რა საიდან მოვიდა აი რომ როგორ დაიწყეთ, ხა ახსენეთ ბაბუა და კიდე რამდენიმე ადამიანი რომელიც ამ სფეროში ჩართული იყო, მაგრამ რეალურად აი რა იყო სუსუ თავიდან? ნუ განათლებით ვიცით რომ სხვა სფეროში იყავი, ხო? ანუ სოციალურ მეცნიერებაში. აი ინსპირაცია იყო ისა აი ღვინის კლუბი ყველამი თელს საქართველოსიც უკვე, იმიტომ რომ ახალი ღვინის ფესტივალის ორგანიზატორები არიან ეს ადამიანები და ძალიან კარგი ცოდნა საძლევენ ასევე დამწყებთ არა დამწყებ მეღვინეებს და იქ რომ ვუსმედით ამ ლექციას და ხედავდით აი იაგორას აკეთებდა კიდე ძალიან ბევრი ისეთი ადამიანია რომელიც თელს ოფლეშე ხუთ ვარსკვლავიან მიშლენის რესტორნებში ყიდდა თავის ღვინოს და ასე შემდეგ, რათა სტიმული მოგვეცა რომ აი ჩვენ ხო ეს ყველაფერი გვაქვს და შეგვიძლია ხო ამით რაღაცის გაკეთება და 2009 წლიდან ყველა ფესტივალში ვიღებთ უკვე მონაწილეობას თავიდან, ნუ ეხა 20 ლიტრიანი ბოცებით მიდიოდით, მაგრამ ეხა ეს 3 წელია უკვე ბოსში ჩამოსხმული ღვინით ვიღებთ ხოლმე მონაწილეობას და გასაციებელი ესეც გვაქვს რა ქვია ყინულის ვეტროც რომ ცივი ღვინო გავასინჯოთ მომხარებლებს და აი ეს იყო რა რომ ჩვენც რო შეგვიძლია ამ ყველაფრის გაკეთება და თან ეხა ისინი ვინც რეგიონებიდან არიან ხო ჩვენს გავსად რაღაცა ხედავ რა აქ სხვა ცხოვრების წესია და იქ რა პრობლემებია და რა შეგიძლია გაკეთო, მე უფრო გენთება გონება და როგორ ანუ საბოლოო ჯამში ეგრე როგორ შეგიძლია დაეხმარო შენ რაღაც კუთხეს და რეგიონს და საკმო ხალხი ასწავლო და კი ბატონო რაღაცა ის იყო და ეხა უკვე დედაც მამაც მიხედავს რომ პედაგოგები არიან და სკოლაში ასწავლიან და ძალიან ბევრ დროს უთმობენ ამ ყველაფერს. ჩვენ ერთად შრომობენ, ჩვენ სამივე და თქვა კიდე ყავს ადამიანები, რომლებიც გვეხმარებიან, იმიტომ რომ შეუძლებელი ამ ხელა საქმე ისე მარტო გაკეთო. მაგრამ ეხაცა ძალიან შეკრული გუნდი ვართ უკვე სხვანაირად. მაგარი, ძალიან მაგარი. აი და მეც ეგრე მეუბნია, რომ რაღაცა აი ბოლო რამდენი წელია აი მე რაც ნუ ხა აქტიურად ღვინის მოხმარება დავიწყე, ანუ მე აქტიური მოხმარებელი ვარ, ამიტომ ცოდნე არ ვარ მოხმარებელი. მაგრამ რაც უფრო აი ღვინის დეგუსტაციაში უფრო მეც ახალს ეძებ შენს. სხვა ჯერის აი შენ რას ძიძახი, მაგის მაგარი წამახალისებელი იყო ჩემთვის ყოველ შემთხვევაში 8000 მოსავალი, ამიტომ ანუ სხვადასხვა თუნდაც შენი ღვინის და ბევრი სხვა დიდი თუ პატარა წარმოებების რაღაცა ის იყო რა, ერთ სივრცეში შეყრილი ასე ვთქვა, სადაც გონდა შესაძლებლობა რომ მივსულიყავით და სხვადასხვა რაღაცები გაგვესინჯა. ხო და რაღაც ქართველებისთვის ჭიქით ღვინის მის კულტურის შემოტანა რომ ანუ ჭიქით დავიწყოთ დათვლა და არა ლიტრობით, რომ რამდენი ლიტრა დავიწყოთ არა ანუ რამდენი ჭიქა მივირთვით. ხო და ეს პატარ-პატარა ისინი რომ
ვითარდება. ანუ მეც ხა სხვა ისტორიებიც ვიცი. Სრულიად სხვა პროფესიის ადამიანები უკვე თან შემდგარი იმ პროფესიაში ეს ყველაფერი მიატოვეს და დაიწყეს სრულად გადაერთნენ ამ მეღვინეობაში და რავი რაღაც სხვანაირი ის არის საქმეა რა იმიტომ ანუ აი მთელ პროცესში რო ჩართულ რაღაც კეთილშობილი საქმე არის რა ანუ რაღაც აი მიწიდან დაწყებული აი ამ სითხეს რო იღებ რომელიც ამდენ ადამიანს მე კარგ ხასიათზე აყენებს და კარგ დროს ატევს რაღაც აი სხვა იმას განიჭებს ალბათ ხო რაღაც მე ეგრე მგონია ყოველ შემთხვევაში იმიტომ რომ ეთახმები და განსაკუთრებით თუ ის კულტურაც გვაქვს რომ ჭიქითსვათ და არა მართლა ბოცებით და ლიტრობით კიდე უფრო კარგ დროს ვატარებთ და ეგ ამ ბოლო წლებში ნამდვილად წამოვიდა და მე ყოველ შემთხვევაში ჩვენ ხელებში ვეღარ ვხედავ იმ ტენდენციას რომ რაღაცა ღვინისმა მიდის ლიტრობით და უფრო რაღაცა შერგება ხდება და ამ ღვინოზე საუბარი და ისტორიის მოყოლა და ასე შემდეგ. გაჩნია ხა ცოტა. მაგრამ ეგეც არის ხო. მამუკაცერეთელზე და ნოველის თანავ დავიწყებდი ნოველზე რომ თქვათ რა ხა ბევრი ადამიანმა საქართველოსში ну ღვინის ინდუსტრიაშიც არის ალბათ ბევრმა იცის ნოველის შესახებ მაგრამ მამუკა ალბათ ყველამ იცის ვისაც უცდია რომ ამერიკაში გაიტანოს ღვინა ხა ნოველის კონკრეტულად ადამიანზე ნოველი არის ანუ პატარა ისო გავაკეთე თუ ამერიკელი ადამიანი რომელიც ქართველი გოგო მოიყვანეთ გურული გოგო მოიყვანეთ ცოლად აქ ცხოვრობდა საქართველოში არა არ ცხოვრია საერთოდ იქ მოიყვანეთ ცოლად აქ ჩამოვიდა მოინათლა ქრისტიანად ისწავლა ქართული ну სრულ ყოფილად, ანუ ჩვეულებრივად საუბრობს ქართულად. მე მგონი სტიქაროსანიც გახდა აქ თუ არ ვცდები. არა, იქ მე რო ეკლესიაში დავდიოდი, ამერიკაში იქ სტიქაროსანი იყო ჩვენ ეკლესიაში. და ну ძალიან მოწმუნე ხო გახდა და თან პარალელურად ესე რა გახდა, ისწავლა ქართული ღვინის ისტორია, ну აი არ ვიცი რა ეს. და ეხა შეაქვთ ქართული ღვინა თუ რა? მამუკასთან მუშაობს. აა მამუკასთან მუშაობს. მამუკასთან მუშაობს. და მამუკაზეც ვიტყვი უცბად რომ მამუკა არის ადამიანი რომელსაც დაარსა საქართველოს ამერიკის ბიზნეს ასოციაცია და არ მახსოვს ზუსტად წელი, მაგრამ იმის მერე ეხმარება ქართულ არა მარტო ღვინის კომპანიებს, ზოგადად კომპანიებს, რომ თავის პროდუქცია შეიტანონ ამერიკის ბაზარზე. ხო, ბაიას აზრი ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ აი მე რა დავინახე რა და ირაკლის საუბრობდა ადრე მახსოვს ამაზე 8000 მოსავლის იდეაზე რომ ანუ ყველაფერი გვაქვს ქართულ მეღვინეობას რა ანუ დღეს უკვე ძალიან ხარისხიანი ღვინო ისტორია 8000 წლის ეს ქვევრი რომელიც უნიკალური ეს არის კომპონენტი არის ღვინის დაყენების მე რაც გონია ეხლა ეს ჩემი აზრი არ არის უბრალოდ რასაც ვაკვირდები არის რომ აი storytellerები რა, ანუ ისტორიის მომყარი, ნოველის ნაირი ადამიანები, ვინც ამერიკაში, იაპონიაში, ანუ ამ ქვეყნებში ამ საქმით არიან დაკავებული და ხალხს ამ კულტურას უზიარებენ ოღონდ ძალიან ემოციურ დონეზე რა, იმიტომ რომ აი ბაიას ღვინოს რო ამოიღებს უკვე ყველაფერი ცოტა ემოციური მას გადავიდა ხო ტალღაზე რა აი ერთთან ეხა რაც მოგვიყვა თავიდან ბოლომდე ისტორია არის მართლა რომელიც უნდა მოყვე ანუ უბრალოდ ზუსტად იმ ღვინოს რომ ამ ისტორიას მოაყოლებს ის ადამიანი უბრალოდ ღვინის მოტანად ბოთლის ერთია და მეორე ეს მთელი ეს ისტორია რომ მოყვება თან არ არის აუცილებელი 2-3 წუთში შეუულია ძალიან კარგად აი ესეთი ადამიანები ჭირდება ბევრი რა ხა შენც ნოელზე შენი ანუ ეს რა სიტყვი მაგ ძალიან მაინტერესებს რა კი ან თვითონ ის პიროვნება ძალიან საინტერესოა და ძალიან კარგი ადამიანები რო რიგში თან მართლა ძალიან კარგად ეხმარება ქართულ ღვინოს და ერთი ეს ძალიან კარგი ფაქტი იყო პირველი ღვინის ფორმი რომელიც გამართა საბოლოო დაგვირგვინება ჰქონდათ რესტორანის უფრარის ვაშინგტონში და რაღაც ბატონი მამუკა იყო თამადა და ნოელი იყო მოადგილე ერთ-ერთი ნუ ეს ერთად ამერიკელებთან იყო ძალიან ქართული სიტუაცია და ესე იგი მშობლების სადღეგრძელო თქვა ბატონო მამუკამ და ნუ რამდენიმე ქართველი ვიყავით იმ სუფრაზე და კიდე რაღაცა ვაშინგტონ პოსის ერთ-ერთი ავტორი ღვინის მიმართულებით და კიდე ძალიან საინტერესო ხალხი და ხოჭის ვაშინგტონ პოსტმა დაწერა თქვენზე ხო კი ბატონო კი ბატონო და ესე ნუ მათი ხარა თქონდა ალოვერდის თამადასთან იყო და ჯერ
ჩვენ მკითხა ქართულად თქვენობით სამშობლები რომ კათოლიკე დაგვიოთ სამშობლები და მიუტრიო და ამერიკელებს და ეკითხება ანუ დედა და мама ხომ ყავთ და დაგილოცოთ და ეს ისე ბუნებრივად თქვა იღზე როგორც ხა ქართული ადგება და იტყვის რომ აი თქვენთან როგორ არის ამბავი თქვენ ხო ყავთ ხო ყველა მოიკითხავს საერთოდ აი ჩვენ სიყო ეს ან თან უკვე საკმაოდ ერთი რაღაც მე რო თუ მეცხრე საერთოდ იყო ხა თქვენ თქო ვინმაც იქონია ამაზე ემოციურობაზე გავლენა მაგრამ ფაქტი იყო რაღაც ძალიან კარგად დასამახსოვრებელი და ნუ ფაქტია რა თქმა უნდა ეს ქალები მაგრამ ნუ აშკარად რაღაცა ეს არის ანუ ეს ხო ნუ ქართველია უკვე ეს ადამიანი აა რა ძალიან მაგარი არის რა იმართლა ეგ ნაწილე სუფრის კულტურას რა მე ხო გიჟდები სუფრის კულტურაზე მგონია რომ საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ტრადიცია რაც დღემდე შემოგრჩენია და უნდა შევინარჩუნოთ და პირიქით უნდა გადავდოთ თოსოფლიოს რა ტყვილა კი არა წიონ ჭიქა და რაღაც დალიონ არამედ რაღაცა ეს საუბარიც მეყო და რაღაც უფრო ესეთი ხო გათანამედროვებული სუფრა მართლა ძალიან მაგარი ის არის რა რაღაც სოციალური გარემოს შექმნის ერთ-ერთი მაგარი გამოსავალი თუ რა ვიცი რაღაც ეგრეთ დავაკვირდი. აი ეს ერთ-ერთი ის მკითხულობი, სადაც ამერიკის ღვინის კულტურის განვითარებაზე იყო საუბარი და ყველა წარმატებული მეღვინე რომელიც დღეს კალიფორნიაში ასე თქვა დანდიც სიტყვას ამბობს ხო? აა ესენი ყველა რაღაც კვირის ექიმები, ადვოკატები და ასე შემდეგ და უბრალოდ ზოგიან იტალიაში მოგზაურობდა ან საფრანგეთში და კულტურული შოკით ჩამოდიოდნენ თავის ასე ვთქვათ ქვეყანაში მითი რომ ესენი ღვინოსო წელიწადში ერთხელ კი არ სამენო მხოლოდო არამედ ყოველი ჭამის დროსო და სუსხანაირი ასე ვთქვათ განცდა არისო ღვინო მათთვისო და ეს არის რაღაცა ტელევიზორთან საჭმელი და დასალევის ასმელიო და აი რა მხელა კულტურა არისო თურმე ეს ყველაფერი და მიატოვეს თავის ასე ვთქვათ პროფესიები და მე გადავიდნენ ამ სფეროში და ძალიან დიდი წვალებით გაკეთეს ყველაფერი, იმიტომ რომ ეს მშრალი კანონი რაც ამერიკაში დიდი ხნის განმავლობაში იყო, იმდენად გაუბედურა ეს ღვინისმის კულტურა, რომ ხალხს მოწონდა მარტო რაღაცა ტკბილი ღვინო, რომელსაც ლიტრობით ტყიდულობდნენ და სამდნენ და პაკეტებში. ერთხელ ხო, ისიც რაღაც დღესასწაულებზე და ამ ადამიანებმა დანერგეს რეალურად მე ეს კულტურა, ვინც ევროპაში ესე მოგზაურობდა და მე მაშოპოდა, იმიტომ რომ მშრალი კანონი მართლა. ისე რომელი ბაზარი არის შენი აზრით ყველაზე რაღაც მზარდი საქართველოს ღვინოებისთვის? აი სტატისტიკას გადავხედავ, ჩინეთია 180%-ით მზარდი ყოველწლიურად და ყოველ კვარტალში წინა წლის მონაცემებს ძალიან ბევრად უსწრებს. და ვფიქრობ, რომ მალე მართლა იქნება ის სათავეში იმ ხუთეულის რაც გვაქვს, თუმცა ამერიკის ბაზარიც სამზარდია და ბატონი მამ მუშაობდა, ეხა ერთ-ერთი ძალიან კარგი ეკონომისტი ყავს აყვანილი, რომელიც მუშაობს იმ თემაზე, რომ გამოითვალოს რა რამდენი ბოთლი ღვინო უნდა გაიყიდოს ამერიკაში, იმისთვის რომ თქვათ იმ ტოპ ხუთეულის ქვეყნებს ჩაანაცვლოს და მათ შორის პირველი მეგონი პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყნები, რამდენი უკრაინა, რუსეთი და ასე შემდეგ. ანუ ის რო ჩავანაცვლოთ იმ ფასით, რაც რა ფასითაც ჩვენი ღვინო იქ გადის, რამდენი ბოთლი უნდა გაიყიდოს მაგალითად ამერიკაში და უკეთ ნახოთ ახლა შედეგს. და მიზნები აქვს დასახული, კვარტლის გეგმა, წლის გეგმა და ხო, ანუ არის უკვე მაგაზე მიზმუშაობა თუ უკვე ეს გეგმა არის? ეს ანუ შესწავლა მიდის ამ საკითხის და ძალიან მაგარი იქნება, ხო? ანუ მამკა აქტიურად არის ჩართული მაგალითად. ნამდვილად ძალიან. მე ეგეთი ორი რაღაც მაინტერესებს რა, იმიტომ რომ ერთი წავაწყე ამას იტალიაში და ძალიან გამიკვირა, ანუ არ ველოდი, ეს იყო ქვევრის იტალიური ღვინო. კი ბატონო. რაც ეს რაღაც ქართულმა აღორძინებამ გამოიწვია და უკვე საერთაშორისო ანუ მეღვინეებით დაინტერესდნენ, რომ ქვევრში დააყენონ ღვინო თუ ანუ რა ტენდენციაა ამ კუთხით. და მეორე მივაბარე, მეგეც მაინტერესებს რომ გერმანიაზე რო თქვი, რომ უკვე გერმანული ეს ჯიშები იკარგება და ეს პინო ნოვარი და სხვადასხვა ჯიშები ანაცვლებს, უფრო პოპულარული რომელიც არის. ქართულ ჯიშებს თუ აქვთ შენი აზრით პოტენციალი, აი ისეთ პოპულარულს როგორც არის საფერავი, ხაციტელი, თუნდაც ცოლიკაური, რომ როგორც ჯიში გაშენდეს ევროპაში თუნდაც რა თქმა უნდა. პირველში მაგ კითხვიდან დავიწყებ, იმიტომ რომ ძალიან ესეთი საინტერესო. ანუ თუნდაც ხა საფერავი არის ერთ
top 5-ეულის ერთ-ერთი წითელი ჯიში, რომელიც რომელსაც აქვს თვითონ არამხოლოდ კანი, არამედ რბილობიც წითელი. და მსოფლიოში სულ რამდენ ციცე ჩამოსასვლელი ჯიშებია ესეთი, მათ შორის პინო ნუარი არ არის ესეთი ჯიში და ასე ვთქვათ, ძალიან დიდი პლუსია ეს ჩვენთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. რა გითხრათ, ეხა საფერავია გაშენებული ამერიკაში. არის კი ბატონო, რკა წითელია ბევრ პოსტებში და სივრცის ქვეყანაში, მათ შორის მოლდოვაში გაშენებული. თუმცა ესეთი მასშტაბის პოპულარობა, როგორიც ვთქვათ, იგივე პინო ნუარს აქვს და იგივე კაბერნე სოვინიონს და შარდონეს აქვს, ხო? ესეთი ალბათ ჯერჯერობით ალბათ რო ჭირდება, მაგრამ რატო არა? პოტენციალი არის ამის. პოტენციალი ძალიან დიდია, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ბევრი კლიმატის შემგუებელი ჯიშები გვაქვს. და პოტენციალი არის იმითი, რომ ძალიან განსხვავებული გემოები აქვს და მალე ხა თუ მთელ სოფლიოში ყველა ქვეყანაში პინო ნუარ და შარდონეს დაყენებას დაიწყებენ, ხო? თუმცა ყოველ დღე ამას ვერ დალევ ალბათ, რაღაც განსაკუთრებულ დღეებში მოგინდება რომ განსხვავებული ღვინოდალიო. მე მაინც გონია რომ ანუ მიუხედავად იმისა რომ ძალიან დიდ იმას ხედავ, რაღაც შრომას და ენერგიას ხედავ, აი ქართველი წარმოებლების დიდი იქნება ეს თუ პატარა, მაინც გონია რომ სახელმწიფოს ძალიან დიდი როლი უნდა ქონდეს. ეხა კომერციული ატაშეები რო ეხა მე მგონი დაიწყო ხო უკვე ეგ პროგრამა, კომერციული ატაშეები დაუნიშნეს, მე მგონი ელჩებს ყველა ქვეყანას, არა 8 თუ 9 ქვეყანას, მაგრამ ელჩებმა, დიპლომატებმა, ანუ მაინც სახელმწიფოს როცა აქ იმის ასე ვთქვათ რაღაცა მიზნად რო აქ რო აი ამ კონკრეტულ არგი თამადები გვინდა ყველა საალჩო. ხო, ზუსტად. ვინც ისტორიას მოყვებათ ან მაგრა რა. ეგ ერთია იმ ბიჭს ამერიკაში ნოელი. ხო, აი ნოელის ნაირი ხალხი გვინდა დიდ ბაზრებზე რა, რომ აი იარონ მოყვნენ თქვენი ისტორია და თქვენი მსკავსი წარმოებლების ისტორია და დარწმუნებული ვარ რომ ნელ-ნელა მოხდება ეგ ამბავი რა. ეს კითხვა იმიტომ დავსვი რომ ანუ პოტენცია თუ პატარა ქვეყანა ხარ, მიწა პატარა არის. ანუ რაღაც ლიმიტი გაქვს, რამდენი შეიძლება წარმო შეიძლება ჩამოყალიბდნენ ისევ ახალგაზრდები, ვინც არ ვიცი აგრონომიაში კარგად ვერ უკვე, ამიტომ რაღაც დამყნობის ექსპერტები, ანუ აგრონომები, რომლებიც საფერავის დაუშვათ ექსპერტი იქნება და ამ თავის ნოუ-ჰაუს და იმას რა ქვია, ცოდნას ექსპორტზე გაიტანს და უკვე წავა და დაუშვათ იქ გააშენებს ვინმე რომელიმე დიდი მეღვინეობისთვის საფრანგეთში და ნაპოველიში და ასე შემდეგ. ეგ პოტენციალი არის, ესე იგი. კი ბატონო. და ძალიან აი ქვევრთან დაკავშირებით ხო, ეს არამხოლოდ იტალიაში, ძალიან საინტერესო საფრანგეთშიც, ესპანეთშიც და ძველი ღვინის სამყაროს ქვეყნებში ძალიან პოპულარული ხდება ჩვენი ქორის ჭურჭელი და სკრავენერი არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი თესოფლეში ბიომეღვინე, რომელსაც უამრავი ქართული ქვევრი აქვს და იქ აყენებს ღვინოს და რაცა ის სად ხდება ეს? ეს იტალიაში როგორც მოსოს. და აქედან აქ წაღებული ქვევრი. კი ბატონო, აქედან აქ წაღებული ქვევრი. რა თქმა უნდა, ხომ ეს მეღვინე ჩამოდის და აქა ორ მეღვინეს ეკითხება, აი ეს როგორ დავაყენო, აი როგორ დავითვა. რაღაცა კონსულტანტად. ეგ არის შემთხვევაში, ეგ ამას მოყვა ეხა რომ ექსპორტი ამ ჩვენი ნოუ-ჰაუსი სხვა არაფერი არ არის. უბრალოდ ეგ უფრო დიდ მასშტაბზე უნდა მოხდეს რა და ხო, ანუ მე რა აი რამ წყინს თუ რაღაც რაც ქვია ამ გზნობას რა რომ აი რომ უყურებ რომ ანუ სითხეს ვაწარმოებთ და დანარჩენი ყველაფერი უცხოეთში წარმოება, ანუ დანადგარები, ბოთლი, ეტიკეტი, საცობი, ანუ ყველაფერი. საცობს მე მგონი ისაც საცობი კარგი, საცობი დაუტოვა პორტუგალიელებს. ხო შეიძლება რომ აი რაღაც ეს იტალიური სიმბოლო დანადგარები, დე ფრანჩესკი და რაღაც ეხა გუშინახი და მაგითო დავახსოვს. ანუ ეგენი იმდენად მაგრები არიან ამ იმაში. აი რაღაცის დამატ ამ ინდუსტრიის გარშემო უნდა დავითარდეს. რომ აქ შეიკრას და აქედან წავიდეს რა. კი და მაგას უკვე აღარ ვითხოვთ და ვითხოვთ რომ ბოთლები მაინც იყოს ჩვენ წარმოს, იმიტომ რომ ეს ისეთი პერიოდია, როცა მართალია ხა ძალიან ბევრი ღვინო უკვე აღარ არის დარჩენილი და თითქმის დიდი მოსალები ჩამოსხმულია უკვე წინა წლის, ხო, მაგრამ ძალიან რთულია ეხა ადგე და ბოთლი, არა მხოლოდ ის ტრადიციული ბორდოს ბოთლი,
Amazina to the British, Creoles as a petinati acid methodi, that's always Tanawe, that's buried with Gamble Bashmere, but Lawinus take me dinner. And Duzel send them down towers. Okay, yes, Punapri methodiam, Proclehuri methodiam, Creoles the Anabisho. Magis to the British, thank me to dice, come jurale, Creoles botley. Can jurale get a chole with Lucifer? Tanazan Magal Passetta, Tana, Arais Roudenber at Guido Taho, the Chatol Roy Heis. Իմ ես թվալի երտխել գակ ձել տա չիտա մաշին թվար կոնդայք բոտլի ես նիշնոցրով մովալ իմ ոսավլիս ձան շեզ ուտուլի ռատորին բեկ եքնյալ բոտլավիս։ Հո այդ բոտլավի ձան դիտի կաճիրովա իմ իտորով Հատարան խոյալակ իտ խոլով սուկարով սատվի գիտոտ այս չոլովրի բորդոս բոտլից գիտա է Հանու չամոդիս խոլապերի ռուսատի, սապրանգետի Հալապոցր չամոդիս դա խոշեշուն թխոշիր աղաց պարտի էվ գույանդ է պար, աղաց կարխնեպի աչերեպենի պերոտիշի Այ ես այնտարեսով բիզնես իտեյան ու իսաց այնտարեսև, մեհոգորսությի ես այդ մարտեղի առարի եմ տրոմ իկ բոտլուս արմոյպս դիդի եներգի աչերտեպա գազի դա անությույադղիրեպուլի սիամունեպա, այսրո սակարտոս մարա շեսածելի Մագարի բիզնես չել էլ իխոս մարդլում։ Հատարատոն դավիղ իտուտ ծոմխետի տանարդությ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 ու Այնտարես ու է չու են սուր աղաց ախալս ու է ձեպցայի, դա էրդերթի սեգմենտի չու ենի պոտկաստի սեգեց արիս խոմերով, աղաց ախալս ու ազի արեպցայի, դա էրդերթի այնտարես ու ասեց ավոցղիտ գավի արետ խմբերեր աղաց Սաբերձնեշից իկորոգործությի ագրոր մեծ արմայապիս կոնկուրսի մոյիկոդան ու մոգլետ մեծ ամբալեշիք ու պանպրոյեկց իմտրով գոնիարու այդ իդեյալ ուրի պլատվորմա դղես այս սավուկուն է այսավ հատաստլիանի իստորիա, այդ այս կվերի, շերցղա ուղել այս տանամետրով է մեթոտան, այդ այս ադիտիվ մանիվեկչենիք դա 3D պրինտինգի արիս, այդ այն թու էր թվակնաց իմիս մի իղոս խովոլ սաց արմոսախի ամերով, այդ այլ ուրատ պրակտիկաշի տամովի դես մագրամ, եկ թու մողթա այը գեծ էրդերթի սիքնեպա կվերիս էքսպորտի սակարտվոլ Հայրի սեզ ոգադա ծացարմով, կվերիս ծացարմատոս, ինդիվիտուալ ուրած ագետև են սխոտեսխոս ոպլեպսի։ Ապրո լարուլ այս ինդիվիտուալ ուրած ծարմով, ումց ալավերջի գոմ այս պրոյքտի ռոյկ կախսնել գոտիտի Այրապրիդան դա իծղետ ես խոլապերի ամթեղմա ուջախմա դա եխլ ամխալաց արմատապաս մի եղծի ետ տարաղաց ամսոպլիոմ աշտապս է խարդ, ծահամբերի ախալ գազրդա արիստ գես ուսաց այնտերսը պսես տեմա, դկոյնայրի մագալի թեպի խաղտտա արիցիս ռոգոր չայերթոս, այր առագահակետոս, իմ իստուսրով ամթեմաշի չայերթոս, այդ սաղացը պրոցեսի ույթրով մողխոյդ, հա արիս աջիրով, հա ունա իստավոլոս, հա ունա ուխուրոս, սակրտոլոս շելը թուարաս ադմե առությի ինստիտուչի, սաստավոլ ինստիտուչի ստավոլա դա, ասես եմ դեկ, ույստան մի ույդոտի, շեղը գիտխեպո դիր չեղաս, ասես եմ դեկ. Ձան բերի կարգի ռաղացակաչնա չու են կարի մոշիխով, իրոլի պրոպեսիոլ գանացրպիս ծենտրեպիս, ադաց շագիզիր են հակլեպ դրոշի մի իղո ծան կարգի ծոտնատա այի պրակտիկուլի շենրոզի ծավորպտի խոշեց ամբուլատունդած այդ ձան խովոլդգուրի սաճ
შეგიძლია პროფესია სომელიე შეისწავლო თქვა ღვინის დაგემოვნება ზადები და ასე შემდეგ ბიომეღვინეობის მიმართულება შეისწავლო რაც გარკვეულწილად თანხებთან არის დაკავშირებული მაგრამ აუცილებელია რომ ქონდეს ეგ ცოდნაც რომ ამ საქმეს კიდევ ხელს ძალიან ბევრი კიდე კარგი ასოციაცია რომლის წევრობაც ისეთ საშუალებებს გაძლევს, როგორც არის თქვა მედიასთან წვდომა, აი ახალი ინფორმაციის სწრაფად მიღება, ერთ-ერთი ასეთი მაგალითად ფერმერთა ასოციაცია, რომელსაც ბევრი ახალგაზრდა და არა მხოლოდ ფერმერი ყავს და რეალურად ძალიან კარგი ჯგუფია იმისთვის, რომ შენი თავი დაიმკვიდრო და რაღაცა იქ იმაზე საუბრობდით, რომ გლეხია სწორი ტერმინი თუ ფერმერი, მაგრამ აი ეს ფერმერი უკვე არის წარმატებული ბიზნესის სახე, ხო? და აი ეს ნაბიჯი რო გადადგა აქედან აქამდე, მაგის ძალიან კარგი საშუალებაა. და მოკლედ მონდომება ასევე კიდე და სოციალურ მედიაც ძალიან დიდ გავლენას ახდენს, იმიტომ რომ როცა საქმეს იწყებ, ხო? თუ იქაც აქტიური არ იქნები, ცოტა რთულია, ხო? იქ ინსტაგრამი ძალიან კარგად მუშაობს ჩვენ შემთხვევაში და ყველა ჩვენი ამერიკელი პარტნიორი და არა მხოლოდ რაღაც ფოტოებს დებენ, რა დღეს ახლა გვაქვს ფაიას ღვინის დღე და მოგცანდით ასე შემდეგ და რეალურად მათ ქვეყანაში ეს ყველაფერი მუშაობს და ჩვენთანაც უკვე ამუშავდება ნელა. ხო და ამიტომ ცოტა უფრო მრავალი ცოდნა უნდა ქონდეს ადამიანს, რაც ამ საქმეს იწყებს, მაგრამ მთავარი მოტივაცია და მონდომება რომ ესე სხვების მაგალითი რომ გაიზიარო რაღაცნაირად. ბაია, მე მაქვს ერთი კითხვა იმასთან დაკავშირებით, რა ქვია, თვითონ აი ეხა ბოლო რამდენიმე წელია წამოვიდა უფრო პატარა წარმოებები, ეს ბუტიკური, რაც ახსენე, ბუტიკური წარმოებები, რა არის მაგის პლუსი? რეალურად აი მაინტერესებს, იმიტომ რომ ხალხი მაგეთკენ უფრო მიდის, აი უფრო უნდათ ეს ახალ-ახალი პატარა ღვინოები და რა არის რეალურად რა ეგეთი პატარა საწარმოების პლუსი? ანუ ძალიან ბევრი დადებითი მხარეა ამ ყველაფერს. პირველ რიგში ის არის, რომ ეს სოფლად მცხოვრები უმეტეს შემთხვევაში ეს ადამიანები არიან სწორედ იმ ადგილზე მცხოვრებები, ხო? ანუ ისინი ძლიერდებიან და რაღაცა ის თუნდაც მოტივაციის და ეგ ცხოვრების სიხარულის კუთხით ძალ სხვანაირად ეცვლებათ რა ეს ყველაფერი და ანცა არ ფიქრობენ, რომ აი ნეტა იქ წავსულიყავი, ნეტა აქ მეცხოვრა, ნეტა იქ მეცხოვრა, იმიტომ რომ რაც ეხა მიგრაცია ძალიან ის სერიოზული პრობლემაა ჩვენი რეგიონების. და რაც უფრო მეტი ღვინის მარენ იქნება, ხო? მით უფრო ეს საკითხი უფრო შესაძლებდება და ეს პრობლემაც აღარ იქნება ნაწილობრივ. მეორე ძალიან დიდი პლუსი არის, რომ განსხვავებულ ჯიშებს აყენებენ და თქვათ მე მგონი ხა იმერელი ფერმერი რაზოს არ დარკავს რკაციცელს და პირიქითას არ მოხდება. თან რაღაცნაირად კონკურენცია არის ხოლმე ამ რეგიონებს შორის ისე ტრადიციული ცოტა. ეგ კარგიც არის, ხო? აა და ამასთან ერთად ხო, როცა ამ ღვინოსა მე ყველაზე ნაკლებად დამუშავებული ღვინოებია ხოლმე რეალურად და ნატურალურ ღვინოებთან ყველაზე ახლოს არის ესე წარმოება, იმიტომ რომ თქვათ იქ არ ხდება რაღაცა მიკრობიოლოგიური ფილტრაცია, არ ხდება საფურის დამატება, არ ხდება გაწება, არ ხდება ძალიან ბევრი ისეთი რამე, რაც კონვენციური წარმოების ღვინოებში არის. და ამიტომ ვისაც უნდა რომ ეს ბუნებასთან ყველაზე ახლოს მდგომი ღვინო გასინჯოს, ხშირ შემთხვევაში ესე ასეთ არჩევანს აკეთებს ხოლმე ამის საპასუხოდ. ეგეც არის ალბათ ეს შემდეგი სწორი ნაბიჯი საქართველოს სტრატეგიაში, რომ ანუ ხა შეიძლება საქართველოს მთელი ტერიტორია, ისე ამ ტერიტორიებს უფრო მთელი ტერიტორიის ხელავენახი ქონდეს რომელიმე დიდ ავსტრალიურ წარმოებას, ხო? და ესეთ მასიურ წარმოებებში ვერ შევეჯიბრებით, ამიტომ ეს პატარა, შედარებით პატარა საშუალო ზომის ბუტიკური და უფრო აი ძალიან მაღალ ხარის რომელიც მეღვინეები რომლებიც უფრო ცდილობენ ახალი შემოედა რაღაც შესთავაზონ ბაზარს საინტერესო პროდუქტები, ეგ უფრო იქნება ქართული ღვინის მომავალი და რეალობა ვიდრე მასშტაბურ წარმოებებზე აქცენტის გაკეთება. კი, მეც გეთახოვით და ტურისტულ ნაწილშიც მგონია რომ ეგ არის ყველაზე საინტერესო, იმიტომ რომ სად ერთი დიდი საწარმოო სიტყვაზე ერთ რეგიონში და კი შეიძლება ასაქმებდეს რამდენიმე ათას ადამიანს და იყოს ძალიან დიდი კონტრიბუტორი იმ რეგიონის, მაგრამ რო ჩამოდის რაღაცა ჯგუფი სიტყვაზე 100% ამერიკიდან, სად
ერთი კვირა რო იგეგმება რაღაცა 7 სხვადასხვა იმაში პატარა მარანში დარწმუნებული ვარ თქვენს ზამბორის თუმარი ყოლიათ ეგეთი ხო ტურისტული ჯგუფები კი ანუ ეს ღვინის ტურიზმი კიდე ძალიან კარგი სტიმული გაჩნდა და არის ამ მიმართულებით და რაც ყველაზე სასიამოვნო არის რაღაცა ეს ადამიანები გამოცდილებას ეძებენ ხო სულ რაღაცა მთელი წლის განმავლობაში აქვთ რამდენიმე დღე საშუალებო და მასაც ჩვენ ქვეყანაში ატარებენ იმიტომ რომ ათ კერძები მოსწონთ კულტურა, მოსწონთ ბუნება, ღვინო და სიახლე, ეგზოტიკა მეტი. სიახლე, ხო, მარტო იდე და ქალაქში არ მიდიან პირიქით. რამდენიმე უფრო მეტი ნაწილს შე შემთხვევაში რეგიონებში, მთაში თუ მარნებში ატარებენ და მეორე ნელა ემშობიან. აი ღვინის ტურიზმი ზუსტად აი ორივემ ძალიან სწორად ასე თქვით რა, ეგ არის ის ემოციური დამაკავშირებელი ეს ხეს გამოცდილებებს მართლა ძალიან ეგრე არ შემიხედია რომ ადამიანს სულ რაღაც რამოდენიმე დღე აქვს ამ დასავლეთიდან დაუშვოთ მთელი წელი შრომობს რომ რაღაც რამოდენიმე დაისვენოს და ის ძალიან ისე აფასებს რომ საწავიდეს და ემოციურად სადაც პოზიტიურად დაიტვირთები ერთ-ერთი კომპონენტი ეგ არის კი გარემო საჭმელი, სასმელი და აი ეს სუფრის კულტურა წარმოიდგინე ხა ძალიან მაგარი იქნება რომ ჩამოხვიდე აქ ერთი, რა ვიცი, 10 დღით და კახეთში ვინმე ოჯახის მეგონებებს წახო, ის ოჯახი გაიცნო იმათან ერთად, რა თქმა უნდა, უფრო იშლება. იქ ოჯახის წევრი თამადა არის, იქ იმათან ერთად როგორი ემოციები დატვირთული იქნება. მერე წახვალ სადღაც ქართლში თუნდაც ბასტიანთან გაჩერდები და ესე იმათა მერე წახვალ იმერეთში ვაიასთან ხო და ანუ ეს მთელი სულ რაღაც 10 დღეში შეგილია ისე პოზიტიურად დაიმუხტო და კარგი ღვინო მიირთვა და კარგი ქართული საჭმელი რომელიც სახში ეგეც ხო ძალიან ადგილობრივია და იქაურია და სახში გაკეთებულია და სხვა ჯერ ძალიან ცოტა მსხვენია მას რო იძახი მაგრამ გონია რომ ჩვენ უნდა დავიწყოთ პირველ რიგში მაგის კეთება იმიტომ რომ ტურისტს ვერ მოთხოვ რა თქმა უნდა ხა ტურისტუ მას აგენტომ უნდა დაგეგმოს ეს ყველაფერი და ღვინის ტურიზმი ზუსტად ამის სახელისებას უნდა აკეთებდეს, მაგრამ მგონია რომ ჯერ პროექტს ჩვენ უნდა მოვცეთ მაგალითი და მე სულ რამდენიმეში ვარ ნამყოფი ეგეთში და მგონია რომ ქართველებისთვისაც ძალიან დიდი ანუ თქვენთვის და თქვენაირ საწარმოებისთვის ქართველი ხალხი შეიძლება უფრო დიდი რაღაცა პოტენციალი იყოს ჯერ, იმიტომ რომ ეგ კულტურა რომ შეიქმნება მე რა უკვე ხო შიდა ტურიზმი რასაც ნიშნავს და მე რა უკვე დავაწესოთ ეს ტრადიცია. თქვათ, მოდი. დავგეგმოთ, როდის წავიდეთ ბაიასთან თუ. და სხვა თორის ანუ ჩვენი მდებარეობაც რაღაცნაირად კარგია, იმიტომ რომ იქ კურორტი საირმეა ახლოს იქ ხო თქვათ შავი ზოდან ვინც მოდის ხოლმე ხშირ შემთხვევაში გამოვლის და ძალიან ბევრი ჩვენი ქვეყნის სტუმარიც ქართველებს მოდიან ხოლმე და პირველ რიგში მეტო მოდიან რომ იციან სად მოდიან და ზოგს ღვინის ყიდვა უნდა ზოგს რაღაცა ესა ესა და ძალიან საინტერესო კი ბატონო ან მაგაზე მახსენდება კიდე ერთი ფაქტი ბრიტანელი სტუმრები ყავდა და ანუ აი ეს კაცი აღფრთოვანდა რაღაცა კერძებით რა გემრიელი და ცოლს ეუბნება ეტყობაო ეხავ ჩვენო რო ვისვენებთო და აი ეს განწყობა რო გოგო დასვენებსო მაგიტომ ეჩვენებაო ესეთი გემრიელიო მაინც ეხა არ თმოდა თავის კუბრას და აი ეს ქალი ეუბნება აი ხაო ნუ იტყვებიო იმიტომ რომ შენო რომ მუშაობ და სუპერმარკეტში რომ შევარდები და იქ უკვე დაჭრილ რაღაცა გაყინულს რო იყიდიო ხა შეადარე ის და ეს ერთანეცო და ზუსტად იმასაც გურული წოლი ხარ და უელსერი წოლი შეიძლება ყოლოდე ინციტო და იმის გემოთა თქვენთან ანუ ჩვეულებრივად ანუ მაღაზიაც არის რაღაც შეიძლება დაждდომა ჭამა და ალბათ დარჩენაც ხო რაღაც სასტუმრო სტილში მაგრამ როგორ ის არის ცი რომ ძალიან პატარა საოჯახო სასტუმროც გვაქვს რომ ის რაღაცა ძალიან პატარა და ესე რამდენიმე ადამიანს ვიღებთ ხოლმე და ვიღებთ ადამიანებს რომლებსაც ხშირ შემთხვევაში უნდათ დალევა და საჭესთან დაждდომა აღარო და ეგ ფუნქცია იყო რეალურად მაგის გაკეთების და ასე კოსტუმრები რომელსაც აი ეს ღვინის დეგუსტაციას ერთად კვებაც უნდათ და ძალიან გიხარია რომ ეგ ყველაფერი ხდება და ჩვენ რეგიონში ხდება და არა მხოლოდ ვთქვათ ერთ ან ორ რეგიონში ანუ ეგ ეხა ხო Airbnb ძალიან ცნობილი ეს ყველა საქართველოს ძალიან პოპულარული ხდება იმდენი ტურისტი ჩამოდის რომ ყველა ცდილობს თავისი ანუ ოთახიან სახლი განათავსოს Airbnb-ზე და ცნობილი ბლოგერები არიან, არ ვიცი სადიდან, YouTube-ზე ვდოთ თავისი ბლოგი იმერეთში, ზუსტად საჩხერეში სადღაც დარჩნენ Airbnb-ში, ესე სახში. მე ლინკს მოგცემთ რა და აქ პოდკასტის ლინკში ჩავდებ მაგ იმას რა, ანუ
I was like, I'm going to go to the Airbnb. Da Google Translate dela parakebodne es tokmari ar laparakos sasrulat zaiqvanes nu es tqili qoba ro nu eseti gamostilebeo ar kon es ariso qela uzot rekomendatsias da milionamde nakhva akt vortsdebde kh tsarmoedgine am imas utsbad Airbnb ze khalki tsers komentarebshi ro linki chatit rogor mividet man da da chans rogori anu es iqo ra anu კულტურფელი დახვედრა იყო ეს და არის. მე მაინც გონია რომ ეგ არის დადგმული რაღაც არისო რა. მთელი გული დარწმუნებული ვარ ეს უფრო შეიძლება იმაზე მეტი დაჭდა ვიდრე ეს Airbnb და ფულია. მეტი და 20 ლარი. აი გაძან. მე მაინც გონია რომ ეგეთი ტურისტებისთვის განსაკუთრებით ეგ არის ზუსტად ახშენ რაც მოყევი ეს სინამდვილე და გულწრფელობა არის მთავარი და ემოციური რაღაცა კომპონენტი ამ. ხო. არ თან გვიყვარს რა, ხა მეც ძალიან მიყვარს სტუმრები რომ ყავს. ან ქართულებს აი გულით გვიყვარს სტუმრ ერთი რო სტუმრები რო ყავს და მეორე რო ნუ აი ამ ყველაფრის გაზიარება და შეიძლება საერთოდ არ იყოს აი ეს საწარმო ჩემი ან ჩემი მეგობრის, მაგრამ ისეთი ისტორია შეიძლება მოყვე სტუმარი რო ჩამომივარო, მოყვება ყველგან რო ჩავა. უკარო დაბრუნდება თავის ქვეყანაში. მაგის მართლა მაგარი ის კუნარი გვაქვს რა. აი ეს ამას წინათ ყოდა ჩვენი ღვინის რეალურად ჩვენ ღვინოს ვინც ყიდის ხო ღვინის მაღაზიის ფლობელები და რამდენიმე სომელიე სტუმრად და ამერიკიდან და ნუ ერთ ძალიან ემოციური და ძალიან ისეთი აქტიური ჯგუფი იყო და აი ხა მეც მამას ვეხმარებოდი რომ ეს ყველა სათაგრძელო გეთარმება რა ზოგი ისეთი ჩახლართულია რომ ბოლომდე ვერ თავდი და ერთი ქართული ლაშაცატა ასევე ძალიან დიდ საქმეს აკეთებს ქართული ღვინისთვის და ეს ბიჭი უფრო მრავალფეროვანი აი სიტყვა-სიტყვით თარგმნი და ამ ყველა ჩახლართულ სიტყვას იმ ასე ვთქვათ მაღალ კულტურული ენით ხო და мама амбовта ერთ-ერთ საღირდელოს კიდე და ну ძალიან ისეთი ემოციური ადამიანიც არის და თან კარგადაც გამოსდის ეს ყველაფერი ან ძალიან უყვარს ეს ყველაფერი ხო და ეს ლაშა მოემზადა მოკლედ საღირდელოს დასრულებისთანავე რომ ეთარგმნა ეს და ერთი გოგო წამოხტა ლაშა სიტყვა არის თქო ყველაფერი გავიქირე მარტო და მერე ესე ჩემი და ხო იყო ეხაც იქარი და იმათო თქვამთ რომ ძალიან გთხოვთ აი თუ შეგიძლიათ რომ ვიდეოში მამას აღგზელები ჩაგვიწეროთო თან პატარა ტაგმანიც გაგვიკეთოთ რა მერე უყურებთ ხო აი გამოგვადგებავ ესე ჩვენო ძალიან და ახალი პროექტიდან დავიწყოთ საერთოდ საერთოდელობის ხო რაღაცა ვლოგი რაღაცა საინტერესო და ვიდეო ისეთი და ემოცია ანუ ეგეც აი რას ვსაუბრობდით რაღაც ცოტა რომ ეს თან შევაჯამოთ ეს აი ეს ყველაფერი არის ერთი დიდი პაკეტის ნაწილი რა ანუ ღვინო ეს სუფრის კულტურა ეს ისტორია და ერთ-ერთი საინტერესო რაც დღეს ვისაუბრეთ არის რომ ალბათ ყველა საათშოს მართლა ისეთი კარგი ღვინის ისტორიკოსი რომელსაც შეუძლია ყველაფრის გადმოცემა თამადის ეს უნდა კონდეს ნიჭი უნდა ყავდეს რა მე მაგ ამბავს დიდი სიამოვნებით მაგარი სტორიტელერები რომლებიც მართლა არ ვიცი არ გაჩერდებიან და მოყვებიან და მოყვებიან თქვენნაირი კი და მაგას საქმეს გააკეთებს მე თან მთელი გულით და მთელი მაგას საქმე იქნება რომ დალიონ მოყვონ და ეს ძალიან მოთხოვნადი პოზიცია იქნება მე მგონი მაგრამ ა ძალიან კარგი. კულტურული ატაშეების. ხო, კულტურული ატაშეები მომდა შეითავსონ. კომერციული ატაშე, კულტურული ატაშე. ხო, რაღაცა ცოტა ქარიზმა და ცოტა ესეთი ხალხი უნდა შევარჩიოთ, რაც არ გვაკლია საქართველოსში ნამდვილად. ბაი, აუცილებლად გესტუმრებით, წარმატებებს გისურვებთ მართლა მთელი გულით და ვისურვებდი რა შენაირი და თქვენარი ოჯახის მსგავსი და თქვენარი წარმოების მსგავსი კონდეს ყველა რეგიონს და ყველა სოფელს მართლა. ძალიან დიდი მადლობა და წარმატება მინდა გისურვოთ და რა თქმა უნდა აი ისეთი არ უნდათ ბევრმა ქართველმა უკვე საკუთარ ქვეყანაში დაიმოგზაუროს და ეს მართლა არაჩვეულებრივი ბუნება, კერძები და განსხვავებულობა რაც ყველა რეგიონს აქვს, ალბათ
პირველში ჩვენ დავიცოდეთ კარგად, ამიტომ. აუცილებლად კი. კი, მაგას ტრადიციონალ შედგეს აუცილებლად და რა ვიცი, შეჯამებასავით რომ გავაკეთოთ, ძალიან საინტერესო იყო. მადლობა. ერთ-ერთი რაც დავინახეთ არის, რომ საქართველოს, ანუ ქართულ ღვინოს მართლა აქვს აი ეს რაღაც ნიშის დაჭერის პოტენციალი, რომ ქვევრის აი ეს ისტორია რომ შეიგრას მთლიანად და პატარა საშუალო მეღვინეობებს კონდეთ გასავალი ამ ძალიან ისე შემდგარ ბაზრებზე, როგორც არის ამერიკა, იქნება დასავლეთი თუ აზიაში და ყავდეთ ასევე ეს რაც თქვი უბრალოდ ეს მომყოლები ამ ისტორიის, რომ ანუ ბაიასნარი ადამიანების ისტორია აი ამ ბოთლს და თან თავის სითხეს რაც მიდის ექსპორტზე, ეს ისტორიაც მიყვეს და იმის მომყოლი წავდეს რა. და მიცეს საერთოდ სხვა ემოციური ეფექტი, ვიდრე რაღაცა მხოლოდ ხარისხი იმ სითხეს. და ასევე ძალიან დიდი პოტენციალი არის, რომ საქართველოში ახალგაზრდებმა სხვადასხვა ამ ღვინის ინდუსტრიის გარშემო სხვადასხვა ისე უნარები შეიძინონ, იქნება ეს კურსები, იქნება თუ შეიძლება კურსებზე მნიშვნელოვანი შეიძლება სადმე წასვლაც იყოს, ანუ არ ვიცი სამდე სტაჟირებაზე რომელიმე დიდ მეღვინეობაში ევროპაში, ანუ ან თუნდაც არ ვიცი ბაიასთან ჩასვლა და დალაპარაკება და კითხვა და რა ვიცი რჩევები. ნუ ყველა მეღვინე საქართველოში ღია იქნება იმისთვის, რომ მიიღოს ნებისმიერი ახალგაზრდა ვინც მოტივირებული, ვისაც უნდა ინფორმაცია ხო. და რთულს რომ დაესწროს მთელი ეს პროცესი და შეისწავლოს რა ვიცი ნულიდან, ან თუნდაც ვენახის გაშენების პროცესი და ეს უნარები რომ შეიძინონ ჩვენმა ქართულმა ახალგაზრდებმა და ეს წავიდეს მერე უკვე ექსპორტზე, უკვე არამარტო თვითონ პროდუქტი, არამედ ამათი უნარები იყოს მოთხოვნადი სხვადასხვა ქვეყნებში. მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებები. ასე. ძალიან მადლობა.